როგორ ფიქრობ, ვინ გახდება საქართველოს პრეზიდენტი? ხალხის ხმათა უმრავლესობას ვინ მიიღებს? ვინ ზღირსეული იქნება, ის გახდება. თქვენ კონკრეტულად თქვენი ფავორიტი ყავთ? კი. კი. ეს რომელი ვარ საერთო ხუთან, ეს არის საიდუმლო. რომელი კანდიდატ იქნება? სავარაუდოდ ჩვენისა აღჭერთ ჩვენ. არავის აღწერი და არც ნახე არავის. რა თქმა უნდა, სალომე ზურაბიშვილი. რატო ფიქრობ ეს რა? იმიტომ რომ ხალხ ახსოვს ის ორი ვარიანტი გვაქვს არჩევნების. ან ნაცისტებს ამისცეთ ხმა, მე ნაციონალ ნაცისტებს ეძახი. ან ივანიშვილის კანდიდატურას. ივანიშვილმა რა მოგვიტანა ხოლმე? არაფერი მოუტანა. თავისუფლება მოგვიტანა ივანიშვილმა. ეს ყველაზე დიდი მონაპოვარი ადამიანში. ადამიანი თავისუფალი როა, ესე იგი დანარჩენ ყველაფერ რაღაცას ეგ არის ჩვენი მონაპოვარი. არჩევნებში. არა ვარ პოლიტიკაში ჩახედ. სიმართლე გითხრა, რა ვიცი, არჩევანივის ეს არის გაკეთებული. არ უნდა იყოს თუ იმ მოგონი. ამ გუნდიდან გამომდინარე ვფიქრობ მე რომ კარგი უნდა იყოს. ჩვენ ვაფასებთ მე პირადად სხვის ინტერესები არ ვიცი ნამდვილად და ვფიქრობ რომ კარგი იქნება, რა ვიცი. ჯერ არ ვიცი რამდენი კანდიდატია საერთოდ. ვერ ვცნობ რაღაცაც. არავინ არ ყოფილა ამ სოფელში შესახვედრად მოსახლეობასთან. არ ვიცი მე მოსამსახურებელი სკოლაში ვარ. სკოლაში ვარუნდები, პირველად დაგინახეთ თქვენ. 29-ში გეტყვი რომ ისხება ბავშვის. რომელი პრეზიდენტობის კანდიდატი მიიღებს ხმათა უმრავლესობას თქვენ როგორ? სალომე ზურაბიშვილი. რატო? რატო ფიქრობთ რომ სალომე? რატო ფიქრობ და რეალური კანდიდატი რა? კანდიდატები ძალიან ბევრი აქვს. არ უღალატა თავის სამშობლოში და დაბრუნდა თავის სამშობლოში. რომელიც გაიქნება ჩემთვის კაი. ყველა კარგია, ენასული. მე რომ ესე თქვა, ცუდია. ყველა კარგი რა მიწდება და რომელი იქნება ეს? მე ფიქრობ რომ ვინც ღირსეულია იმან იყოს შვილო, საქართველოს ცხოვრება კარგი იყოს ჩვენთვისაც კარგი. მე არც პოლიტიკოსი ვარ, არც ვერევი, არც ამერე. როგორც რეგიტი მოქალაქე, როგორ ფიქრობთ თქვენ ვინ იქნება საქართველოს პრეზიდენტი? ბაქრაძეც კარგია საერთოდ, კაი პიროვნება არის. სალომეც ვიცი რომ ოცნება გავა და ეს არის. ხო, სალომე ზურაბიშვილი, აბაშიძე, ძე თუ ჯაფარიძეა ის. ხო. სახეზე ვიცრობს უყველას, ჩემი გვარი სახელი მავიწყდება უკვე ემათა და უყველას ვიცრობ მაგენს. ვინ არის ყველაზე პერსპექტიული პრეზიდენტობის კანდიდატი თქვენ როგორ ხართ? ბერგეტა.